ჩეთ-ჯი-ფი-თი, ხელოვნური ინტელექტის ღია პროგრამა სან-ფრანცისკოში 2022 წელს შეიქმნა და ამერიკაში უკვე დიდი პოპულარობით სარგებლობს, განსაკუთრებით სკოლებში და უნივერსიტეტებში. ეს პედაგოგებში შეშფოთებას იწვევს. დაამთავრებელი კლასის მოსწავლე გვაჩვენებს, თუ როგორ წერს პროგრამა თემას, როცა მასწავლებელი მათ ჯეინ-ეარის წაკითხვას ავალებს. მართლა საკმაოდ კარგად გაართვა თავი. მასწავლებლების ნაწილი მიიჩნევს, რომ ამგვარი საშუალების ხელმისაწვდომობა სასწავლო პროცესს სერიოზულ რისკებს უქმნის. მათ შორის კრიტიკულ აზროვნებას, რომელიც ყველას გვჭირდება, შემოქმედებით უნარებს, იმ სასიამოვნო განცდას, როცა შენით გააკეთებ რამეს და იტყვი, მე ეს შევწერი. სასკოლო სისტემები მთელი ამერიკის მასშტაბით თავიანთ კომპიუტერებზე ჩეთ-ჯი-ფი-თი-ზე წვდომას გრძელავენ, რადგან ჯერჯერობით მოსწავლეთა ნაშრომებში მისი გამოყენების ამომცნობი პროგრამა არ არსებობს. ჩეთ-ჯი-ფი-თი პლაგიატი არ არის, ის წაკითხულის ინტერპრეტაციას ადამიანივით იოლა დახერხებს. There's no what we call source document. არ არსებობს წყარო, ერთგვარი დეტექტორი, რომელიც შეხედავს და იტყვის, ეს აქედანაა აღებული. კომპანიის 10-Tini აკადემიური კეთილსინდისიერების პროგრამას მსოფლიოს 140 ქვეყანაში იყენებენ. პლაგიატთან მებრძოლი კომპიუტერული პროგრამა მოსწავლის ან სტუდენტის ნაშრომს ინტერნეტში სხვა წყაროებს ადარებს და წამებში პოულობს გადაწერილ ფრაზებს. ეს ყველაფერი გაცილებით რთულია, როცა ტექსტს ხელოვნური ინტელექტი წერს. თუმცა არსებობს ერთი თვისება, რაც მის ნაწერს გამოარჩევს. They tend to write in a very average ძალიან საშუალო დონეზეა დაწერილი. ადამიანის ნაწერი ყოველთვის სახასიათოა, ყველა ერთმანეთისგან ასეა თუ ისე განსხვავდებით. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ისეთი დეტექტორი შექმნა, რომელიც ამნიშნით ხელოვნური ინტელექტის დაწერილს ამოიცნობს. კომპანიაში ამბობენ, რომ დეტექციის პროგრამას ამ წლის განმავლობაში გამოუშვებენ, მაგრამ ხელოვნური ინტელექტით შექმნილი პრობლემები მაინც განვითარებად გამოწვევად დარჩება და განათლების სისტემის ტრანსფორმაციას მოასწავებს. ბევრი რამ, რაც ახლა ნორმაა და სტატუს კვო, მომავალში შეიცვლება. ზოგი თვლის, რომ ხელოვნური ინტელექტის ნაწილის გამოყენება სკოლებში მაინც დაშვებული იქნება, როგორც ეს კალკულატორების შემთხვევაში მოხდა. მასწავლებლები ყვებიან, რომ ერთ-ერთმა სტუდენტმა მაგალითად მისი დახმარებით ძალზე წარმატებული სასწავლო გზამკვლევი შექმნა. ChatGPT can make us. რაკი ChatGPT-ი დანებება გვაიძულა, ანუ ჩვენ ვეღარ შევამოწმოთ მოსწავლის ცოდნას ნასწავლის გამეორებით. მაშინ მოგვიწევს მათი აზროვნების პროცესში მეტად ჩაღმავება და იმის გაგება, თუ როგორ სწავლობენ ისინი. ეს არაჩვეულებრივია. ამერიკულ სკოლებში ეს ტენდენციაც თანდათან იკვეთება. მასწავლებლების ნაწილი ხელოვნური ინტელექტის სასწავლო პროცესში ინტეგრაციას არ გამორიცხავს.